წარმატებული ქართული ზაფხული გრძელდება. ფეხბურთელების შემდეგ ახლა უკვე მნიშვნელოვანი გამარჯვებით მორაგბეები გვანებივრებენ. ქართულმა ბორჯღალოსნებმა საკმაოდ რთულ შეხვედრაში იაპონიასთან ტესტ მატჩი მოიგეს და მეტოქე 25-23 დაამარცხეს. იაპონია ტიერ 1-ის რანგის გუნდია, შესაბამისად მეტოქე უძლიერესია და თანაც კლასიც საკმაოდ მაღალი დონის. კიდევ ერთი დეტალი, იაპონიასთან სათამაშო სტატისტიკა არც თუ ისე სახარბიო ლოგ ჰქონდა, ამიტომ დღევანდელი მოგება ორმაგად მნიშვნელოვანია. ვაკომ ზურნიშვილი უფრო დაწვრილებით გვიამბობს, როგორ დაამტკიცეს ქართველმა რაგბისტებმა ამომავალი მზის ქვეყანაში, რომ რაგბი ჩვენი თამაშია. 10-წლიანი ნავსი გატეხილია. საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა პირველი რანგის კიდევ ერთი ქვეყანა, იაპონიის ნაკრები დაამარცხა. შეხვედრის პირველი ტაიმი ქართველების გამარჯვებით 18-13 დასრულდა. მეორე ნახევარში მასპინძლებმა დაწინაურება შეძლეს, თუმცა შეხვედრის 73 წუთზე გიორგი ჯავახიამ, ლელო დადო, ლუკა მატკავამ კი გარდასახვა ზუსტად შეასრულა და შეხვედრის საბოლოო ანგარიში 25-23 დააფიქსირა. გამარჯვების აღნიშვნა გასახდელში გაგრძელდა. ლევან მაისაშვილმა და სანდრო თოდუამ ნაკრების დებიუტანტებს, ლუკა გოგინავასა და გიორგი ძმანაშვილს სიმბოლურად კეპები გადასცეს. დღევანდელი გამარჯვება ქართული რაგბისთვის და სრულიად საქართველოში უნივერსალური ნაბიჯი იყო წინ. რა თქმა უნდა, ყველანი მოხარულები ვართ, რა თქმა უნდა, უბედნიერესები ვართ, რომ ჩვენი გუნდის ყველა წევრი და რა თქმა უნდა დიდი გულშემატკივარი ვინც საქართველოსთან გუყურებდა ასე გავახარეთ და კიდევ ერთხელ იმედის მომცემი არის რომ წინ ბევრი კარგი ნაბიჯი გველის. ბედნიერები ვართ რომ ახლა ეს გამარჯობა მოიპოვეთ. გიოსავთ, ძალიან დიდი მადლობა ბედო ქართულ გულშემატკივრის კომაგობისთვის და კიდევ ერთჯერ გაგახარეთ. ძალიან მშვიდობა დღეს ეს ჩვენი გამარჯობა ჩვენ გუნდს ასევე მთლიან საქართველოს. ვფიქრობ ძალიან კარგ გზაზე ვდგავართ. წინ ძალიან დიდი გზა გველოდება შემდეგ კვირაში ავსტრალიას ვეთამაშები და შეგვიძლია ჩვენი ერთად გუნდით და ერთად კაფი თამაშით კიდევ დიდი ისტორიები დავწეროთ. გუნდებში ყოველთვის უბრალოდ სამ გამარჯვებას პირველად მოვიგეთ იაპონიაში ერთი ძალიან გუნდთან და ახლა უკვე ვეძებდით ავსტრალიისთვის სადაც მოვაჯოთ ერთი თამაში და შეიძლება უკეთეს შედეგიც. ქალაქ სენდაიში გამართული 2024 წლის ზაფხულის მეორე ტესტ მატჩი საქართველოს მორაგბეთათვის იაპონიის წინააღმდეგ ისტორიაში რიგით მე7 დაპირისპირება. აქედან ბორჯღალოსნებმა ორ მატჩი იმარჯვეს, ხუთი კი მეტოქის სასარგებლო დასრულდა. ორი საოცარი გამარჯობა საქართველოს, დღესასწაული ეს იაპონიაში და ჩვენ მორაგბეთმა დაამტკიცა ისინი იმსახურებენ გაცილებით ვინც ისინი იმსახურებენ ოფსერში თამაშს, ისინი იმსახურებენ უკეთეს ტესტ თამაშებს, დარწმუნებულიო ეს მოგებები გაგრძელდება და ჩვენ ქართულ გულშემატკივარს ამოსპირდებოდა რომ იქნება ბევრი საოცარი გამარჯვება რომელიც ქართულ გულშემატკივარს ყოველთვის უნდა და რიჩარდ კოკერილის ხელმძღვანელობით საქართველოს სარაგბო ელიტის წარმომადგენელთან გამარჯვება პირველად იზეიმა. ზაფხულის სერიის პირველ ტესტ მატჩში ქართველებმა ფიჯის ნაკრებს უმასპინძლეს. ეროვნული ნაკრები მორიგ ტესტ მატჩს 20 ივლისს ავსტრალიის ნაკრების წინააღმდეგ გამართავს.